მესამე სასჯელაღსრულების დაწესებულებაში მყოფი პატიმრები დახმარებას ითხოვან კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრისთვის გამოგზავნილ წერილში. 4 პატიმარი ირწმუნება, რომ ციხეში გაუსაძლეს იმ მდგომარეობა. წერილის მიხედვით საპყრობილეში პატიმრებს შეზღუდული აქვთ ექიმის მომსახურება, საკვები კი დღეში ერთხელ მიეწოდებათ. მერაბ ღოღობერიძე ბათუმის ციხეში არსებულ მძიმე სიტუაციაზე საუბრობს და მმართველ გუნდს დროული რეაგირებისაკენ მოუწოდებს. ღოღობერიძე აცხადებს, რომ საპატიმროში შესვლისა და მონიტორინგის უფლება მის ორგანიზაციას არ აქვს და საკითხის შესწავლა მედია ვასაძე სთხოვა. თუმცა საპატიმროში შესვლის უფლებისა და მედია ვასაძეს 1 იანვარს ამოეწურა. სასჯელაღსრულების მინისტრის სახელზე გაგზავნილი წერილის მიუხედავად ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარეს ციხეში შესვლის უფლება ამ დრომდე არ მიუღია. არასამთავრობო ორგანიზაციაში პროგნოზირებენ, რომ საპატიმროებში დასაქმებული ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები შექმნილი ვითარებით ისარგებლებენ და წინა საარჩევნოდ პატიმრების არასათანადო მოპყრობის ამსახველ ვიდეო მასალას გავრცელებენ. Кушин номер мესამ საბატონიდან შემოვიდა წელი ორგანიზაციის სახელზე, სადაც პატიმრები წერენ არა ადამიან მოპყრობაზე. ეს არის კერძოდ სამედიცინო პრობლემები და მიმართო ხელისუფლება დაუყოვნებლივ მოახდინოს რეაგირება, რადგან სახალხო დამცველის მიერ იქნა აღნიშნული პრობლემები ამ 4 პიცზე შესწავლილი და დღემდე რეაგირება არ მომხდარა. იქ შექმნილი ვითარება ხელს აწყობს ნაციონალურ მოძრაობას